მინდა შევეხო მე-18 საუკუნის იმ გარდამტეხ პერიოდს, თუმცა საქართველოს ისტორიაში ბევრი გარდამტეხი პერიოდი იყო, მაგრამ საუბარია ერთ-ერთ ყველაზე სახალხო მეფეზე, ერეკლე მეორეზე. სულ რაღაც 300 წლის უკან დაიბადა ჩვენი პატარა კახი, რომელმაც ფაქტიურად მისმა მოღვაწეობამ განსაზღვრა ის გეოპოლიტიკური მიმართულება, რომელშიც ჩვენ დღეს აღმოჩნდით. ბევრი ამას მის გადაწყვეტილებას დადებით და დაფასებს, ზოგი უარყოფითეთ, მაგრამ ისტორია, როგორც ალაგებს მიუჩენს თავის ადგილს, ისე დღესაც ამ მიმართულებით მიდის ყველაფერი. მაგრამ მე უფრო სხვა კუთხით მინდა ეს საუბარი წავმართო, რომ უბრალოდ მისი დიდბუნოვნობა და დიდწულოვნება, დიდებულება გამოვხატო და ჩემი აღტაცება, როგორც მეფისადმი, როგორც მეომრისადმი, როგორც ადამიანისადმი. 54 წელი იყო ერეკლე მეორე სახელმწიფო სათავეში. 18 წელი 1754-დან 1762 წლამდე კახეთის მეფე, ხოლო გაერთიანებული ქართლ-კახეთის მეფე 1762-დან გარდაცვალებამდე 1798 წლამდე. საერთო ჯამში 54 წელი ძალიან დიდი დრო არის დღევანდელი დღისათვისაც და განსაკუთრებით იმ ეპოქისათვის. და ვფიქრობ, რომ ძალიან დიდი კარგი დაღი დაამჩნია როგორც ქვეყანას, ისე ქართულ ხალხს მისმა მოღვაწეობამ. იმ კუთხით, რომ არა მარტო საქართველოს ისტორიაში შევიდა როგორც დიდი მეფე, არამედ ხალხის გულში და ქართულ ხალხურ შემოქმედებაში. მრავალი ისტორია არის დღევანდელ დღემდე უკვე ჩვეულებრივი ადამიანების და ადამიანების დღევანდელ დღემდე მოსული და ეს რა თქმა უნდა ის დამსახურება, ის წვლილი რაც მან გაწია ამის შედეგია. მე მინდა პატარა ბევრი ისტორია, სახალისო ისტორია, იმიტომ რომ ქართულ იუმორს, კახურ იუმორსაც ძალიან დიდი ისტორია აქვს. არც ჩვენი დიდი მეფე ჩამოვარდებოდა ამ კუთხით, ისიც კარგი იუმორის პატრონი იყო და მინდა პატარა ისტორია მოყვე, რომელიც შემოგვინახა ჩვენმა დიდმა ქართველმა 16 თაყაიშვილის არქივმა. ერთ დღეს ჯავახეთის თაზე მიდიოდა ერეკლე მეორე და მახლობლად შენიშნა დიდი ჯოგი და დიდი ცხვრის ფარა. ბრძანა, რომ ეყიდა ცხვრები და ძროხები და ჯარი დაეპურებინათ. მაგრამ წემსმა უარი თქვა დაყიდვაზეთ. მე მეფეს არაფერს არ მიმყიდიო. გამაბედნიერებს და თავის ლაშქრიანად იკადრებს, მეც შესაბამისად გაუმასპინძლდებიო. გადასცეს წემსი ჯავახის სიტყვები მეფეს და მანაც სიამოვნებით იღო მისი პურმარილი. წემსი ჯავახი გვარა ზურაშვილი ძალიან შრომისმოყვარე ადამიანი იყო და შესაბამისად არც უკან დაუხევია მეფისთვის ღირსეული მასპინძლობა გაეწია. მან უამრავი ცხვარი და ძროხა დაკლა და მეფურად გაუმასპინძლა მეფეს ამალიანად და ჯარიანად. მეფემ ბრძანა, რომ სიგელი დაეწერათ. დაუძახეს მწყემს, რომელსაც გააცნეს მეფის წყალობა. მწყემსმა დაჩუქებით მოისმინა ეს წყალობა, რომელშიც აღნიშნული იყო, რომ მას აზნაურობა უბოძეს. მწყემსმა იფიქრა, ცარიელი აზნაურობა რად მინდაო, ეს თაც რო ებოძათ, უკეთესი იქნებოდაო. და მეფეს მიმართა: მეფეო, წემსი ცხოვრება სულ ყველა მიცის მთა არის. 7000 ცხვარი მყავს, 6000 თხა არის. 700 ძროხა მეწველი, ხარი კამეჩი სხვა არის. მე ესე სარჩო მეყოფის, აზნაურობა რა არის. მეფე მიხვდა, რომ მას ეს თაც უნდოდა და დივანს უთხარო სიგელში ესეთ ჩაეწერა. ესეთ ჩაწერეს.
ჯავახი არის, ვრიყობსო, ეს ფაც მაგისი იყოსო. და ასეთ მრავალი ისტორია გადახდენია ერეკლე მეორეს. მას ჩვენმა ქართულმა ხალხმა საალერსოდ პატარა კახი უწოდა. და არა მარტო იმიტომ, რომ ეს დამორჩილი იყო ფიზიკურად, არამედ იმიტომ, რომ უბრალო იყო ქეშემდომთანაც და შულებთანაც. ჯარისკაცი იყო ჯარისკაცებთან, ბავშვი იყო ბავშვებთან. დღემდე შემორჩენილია მისი წერილები ქალიშვილებისადმი. ხუმრობით წერს და ხუმრობით ერთმანეთს ემუსაეფება მამა და შვილი. და შვიდი ბეჭედი აქვს დასმული ამ წერილს. ეს არის შემორჩენილი, იმიტომ რომ იშვიათია ხოლმე მისი საბუთები მოღწეული დღევანდელ დღემდე და ძალიან განსაკუთრებული პიროვნება იყო. და ვფიქრობ, რომ მისი გარდაცვალება თავზარდამცავი იყო ყველასათვის, იმიტომ რომ მოსახლეობა შეეჩვია მას როგორც ხელმწიფეს, შეეჩვია როგორც მამას, შეეჩვია როგორც ქვეყნის მმართველს და ღირსეულად მიაბარა ბოლო გზაზე ერეკლე მეორე. მან პირველი საბრძოლო ნაცვლობა 15 წლის ასაკში მიიღო, როდესაც ქიზღში შემოსეული ლეკები ცირერიცხოვანი რაზმით გაანადგურა და ბოლო მისი ბრძოლა იყო, როგორც ყველას მოეხსენება, 1795 წელს, როდესაც კახეთში აღმართხანი შემოეცია და მეფეს 7000 ჯარისკაცი ყავდა, ხოლო სპარსელებს 35000 ჯარისკაცი. აქედან სპარსელები 13000 კაცი დაიხოცა სპარსელების ჯარიდან, ხოლო ქართველებს 150 მეომარი გადაურჩა სიკვდილს. თუმცა არის სხვადასხვა მოსაზრება, რომ ეს უკანასკნელი ბრძოლაც ღალატის გამო წააგეს ქართველებმა, მაგრამ მაინც ვფიქრობ, რომ ეს წაგებაც გარკვეული გამარჯვება იყო ქართველებზე, იმიტომ რომ ბევრ რაღაცაზე აგვეხილა თვალი და რაღაც სხვა კუთხით წავიყვანეთ მომავალში ჩვენი ცხოვრება. და ალბათ საოცარია ის, რომ ბოლო უკანასკნელ გზაზე 20000-მა მეომარმა გააცილა ქართლკახეთის მეფე, ხოლო წანესის ბრძოლაში 7000-მა კაცმა მიიღო მონაწილეობა და ესეც ალბათ დამაფიქრებელია.